ბათუმი იქცა რაღაც ფულის კეთების ახალ ობიექტად და უბედურება ის არის, რომ ძირითადად ეს ხდება, თქვა, ქალაქის ისტორიის, კულტურის განადგურების ხარჯზე, რა თქვა, ჩვენა წინაპრებმა ცივილიზებულმა დანარჩენმა ცივილიზებულმა მსოფლიომ, იმიტომ რომ დანარჩენი ცივილიზებული მსოფლიოს ნაწილი ვიყავით, თუნდაც იმ რაღაც საშინელი რუსეთის იმპერიის დროსაც მიღებული რაღაც ესეთი ევროპული სტანდარტები ჩამოყალიბებული ქალაქი, უნიკალური კი ამ სიტყვასაც ვიტყვი, თავისი მდებარეობით, ისტორიით, კულტურით, ლანდშაფტით, არქიტექტურით, ძალიან ბევრი პარამეტრებით მართლა ისტორიული ქალაქი, აღმოჩნდა, რომ ვიღაც ძალიან ცუდი ადამიანების ფულის კეთების ობიექტი გახდა, რომელსაც ნუ არანაირი თქვა რაღაც მზნობელობა, სინდისი, ნამუსი, კანონი, ნუ აბსოლუტურად ყველაფერი უგულებელ ყოფილი აქვს და ყოველგვარი ამ პრინციპების გვერდის ავლით აკეთებენ ფულს უბრალოდ. ნუ მარტივად რო თქვა, იქ სადაც თქვა დგას 100-150 წლის ისტორიული სახლი და ინახავს ამ ქალაქის და ამ ქვეყნის ისტორიას, ანგრევს და აშენებს აბსოლუტურად შეუსამო ნაგებობას, შესაბამისად ამით აკეთებს ბევრ ფულს. იცის რომ ამის გამო არავინ არ დაჟის, პირიქით ვინც დაჟის, ვინც უნდა დასაჯეს, სწორედ ის ხალხი არის წილში და შემთხვევაში სწორედ ისინი აკეთებენ ამას, თუ არ ახალისებენ ხოლმე ამ დამნაშავეებს და ეს პროცესი არის აბსოლუტურად შეუქცევადი. ბევრი პარამეტრით არის ქალაქი შეცვლილი რა. ერთ-ერთი პირველი გარდა კულტურული ისტორიული გარემოსი არის ეკოლოგია, ანუ ადამიანის ჯანმრთელობაზე პირდაპირ არის მიბმული, იმიტომ რომ ქალაქი ბათუმი, ნუ ახლა ძელი ამბავია და არ მოყვები, გადაწყდა, რომ ეს საცხოვრებელი და საარსებო ადამიანებისთვის საარსებო გარემო ყოფილიყო, ხოლო იმ შემთხვევაში თუ კი აქ იქნებოდა ბუნებრივი განიერება, იმიტომ რომ აქ ნესტია, ხშირია ეპიდემიები და ასე შემდეგ და სწორედ ისე არის ქალაქი დაგეგმარებული, რომ ზღვიდან და მთიდან გამავალი ჰაერის ნაკადებმა ბუნებრივად გაანიავოს ეს ქალაქი. და სწორედ ეს არის დღეს ჩაკეტილი, იმიტომ რომ ქალაქში იყო წესები, ბათუმში იყო წესები, რომელსაც ვერავინ ვერ არღვევდა, აი მილიონერები, რომლებიც ამ ქალაქში მრავლად იყვნენ და ადამიანები, რომლებიც ხელისუფლებაში იყვნენ, ეს ის დრო არის, როცა თქვა ბათუმში მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ადამიანები მოდიან და ცდილობენ აქონდეთ ბიზნესი, მაგალითად ბანთაშევი, როჩილდი, ნობელი და ასე შემდეგ. და სწორედ ამათაც კი აი იმათი გადარჩენილი სახლები რომ ნახოთ, რაც კი ვთქვათ ქართულ ოცნებას და ნაციონალებს გადაუჭოთ ანგრევას, ერთს მხოლოდ ერთსართულიანი და ორსართულიანი სახლები აქვთ, აი იშვიათად სამსართულიანი, როცა უამრავი რამ შეეძლოთ გაეკეთებინათ, იმიტომ რომ თუნდაც ვთქვათ ელემენტარული კანონი ხო, რომ სახლის სიმაღლე არ შეიძლება იყოს უფრო დიდი, ვიდრე ვთქვათ ქუჩის სიგანე. და ასე შემდეგ სწორედ რაღაც ამ ჰარმონიით არის შექმნილი ეს ქალაქი და ეს ახლა პირდაპირ არის განადგურებული, ანუ ჟანგბადი არის პირდაპირ გადაკეტილი და იმდენად ბევრი მძიმე სასუნთქი გზების, ონკოლოგიის და ასე შემდეგ დაავადებები არის ქალაქში, რომ არ ვიცი, უბრალოდ ნაცნობი ექიმი თუ გეტყვის, ან უბრალოდ იცი, რომ შენს გარშემო ადამიანებს გაცილებით ბევრ ადამიანს შეერს ონკოლოგიური დაავადება, ვიდრე თქვა 10-15 წლისი შენი თუ მიხვდები და დასმენს გააკეთებ, იმიტომ რომ თქვა სახელმწიფო ამის არანაირ აღზრდას არ აკეთებს. იცვლება ადამიანებს შორის სოციალური ურთიერთობა, ანუ ქალაქის სული, რასაც ქვია, თქვა ქალაქი ბათუმი, ვისთვისაც რაღაც მეტნაკლებად მომხიბვლელი იყო, ეს ადამიანებს შორის ეს ურთიერთობა აბსოლუტურად ხდება. ელემენტარული მიზეზის გამო, თქვა, სადაც არის, თქვა, ადამიანი ერთი ოჯახი, რომელიც მეორე ოჯახის მეზობელი არის, თქვა, გარემო არის აბსოლუტურად წაშლილი და იქ არის კორპუსი, სადაც საცხოვრებელი პირობები არის აბსოლუტურად სხვა, ვიდრე ის გარემო, რომელშიც ეს ადამიანი აღიზარდა, შესაბამისად ცხოვრების დონე არის აბსოლუტურად სხვა. ამ ომმა ეს სიტუაცია კიდევ უფრო დაამძიმა. ვიცით, რომ რაღაცა ჩვენი ხელისუფლების ძალიან უგუნური და რეგიონული ნაბიჯის გამო ძალიან ბევრი ადამიანი მოაწყდა, ოკუპანტი მოაწყდა ქვეყანას. ამ ადამიანებმა მალევე იპოვეს ერთმანეთი, შექმნეს რაღაც თავიანთი კომუნა, საჯარო სივრცეები და დაისაკუთრეს, კაფეები, რესტორნები, ასე შემდეგ. და ახლა უკვე თვითონ ის ადამიანები, ვინც ამ ბიზნესით იყო თავიდან დაკავებული და რას ლაპარაკობს, ის კარგია, ფული შემოვა და ასე შემდეგ, ახლა აღმოჩნდა, რომ სწორედ თვითონ არიან ამ სიტუაციიდან დაზარალებულები. იმიტომ რომ ეს საბინაო ბიზნესი აბსოლუტურად მთლიანად თვითთავად დაიკავეს, ახლა უკვე თვითონ აქირავებენ და ეს ჩვენი ქართველი, არ ვიცი რა ქვია ამას, მაკლერები,
თამაშგარემ მდგომარეობაში დატოვეს და გამოსავალსაც უბრალოდ ვერ პოულობენ, არიციან რა ქნან და როცა თავიდანვე უნდა რომ შეიძლება პრობლემა იყოს თვლიდან, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ მათი მტრები ვიყავით და იმიტომ ამბობთ ასე. და რა ვიცი, ყველგან ალბათ სადაც კი რუსმა თავისი ისტორიის მანძილზე ფეხი დაადგა და რაღაცა საშინელება დატოვა, ზუსტად იგივე რჩება მაშინ, რა ქვია, საქართველოში, ბათუმში და შესაბამისად ამაზე არც არავინ არ დარდობს, გარდა იმისა, რომ კონკრეტული ადამიანი, ვინც საკუთარ ჯიბეზე იგრძნო ეზარალი და არა ის რაღაცა სამშობლო უყვარს და ამაზე განსაკუთრებული სენტიმენტები აქვს და ვითომეთეს არც ხელისუფლება, რომელიც უბრალოდ რუსული ხელისუფლების ნაწილია და ვერ წყურა ასეთი პოლიტიკა აქვს, იმიტომ რომ პოლიტიკა რა არის, თავად არიციან.